ტელერადიო კომპანია ოდიში პასუხობ კითხვებზე ისევე როგორც ტელეკომპანია ბორჯომი გაძლევთ გამოხატვის საშუალებას ისევე როგორც მეცხრე არხი გიჩვენებთ პროვალფეროვნებას ისევე როგორც წარმოგიდგენთ ყველა მხარეს ისევე როგორც მეცხრე დალღა ბარკვეთს დეტალებს ისევე როგორც ტელეკომპანია რიონი იყვებით ახალ და საჭირო ამბებს ისევე როგორც გარდეული ტივი გითარგმნით ისევე როგორც TV25 პოულობ ფაქტებს თქვენი ინფორმირებისთვის სწორედ ისე როგორც იმერვიზია გიჩვენებთ გზას ისევე როგორც ტელეკომპანია გურჯაანი ვაშუქებთ თქვენს პრობლემებს და თქვენს მიღწევებს ისევე როგორც თანამგზავრი არ გტოვებთ პრობლემებთან ისევე როგორც ტელეკომპანია დია ვაანალიზებთ საჭირო თემებს ისევე როგორც მეგატივი მუშაობთ მიუკერძოებლად ისე როგორც ფრიალეთი გაერთიანებთ ძალებს თქვენთვის ისევე როგორც აქტივი რადგან არ აქვს მნიშვნელობა ვინ ხარ ვისე მხრობი ან რომელ რეგიონში ცხოვრობ რეგიონული ტელევიზიები ყველგან და ყოველთვის მუშაობთ თქვენი ოჯახის უსაფრთხოებისთვის საქართველოსთვის მოგესალმებით ეთერშია სპეციალური საინფორმაციო გამოშვება ანტიკოვიდი, რომელიც ტელერადიო კომპანია ოდიშმა ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან ერთად მოამზადა. ბოლო 24 საათის განმავლობაში COVID ინფიცირების 1872 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, ხოლო ჯამური მაჩვენებელი 30303 შეადგენს. ამის შესახებ უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოსთან არსებული საოპერაციო შტაბის უფროსის მოადგილემ ბერდია სიჭინავამ მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. მან COVID-19-ის 26 ოქტომბრის სტატისტიკურ მონაცემებზე ისაუბრა. სულ გამოჯამთელებულთა რაოდენობა 11370 შეადგენს. სამწუხაროდ 24 საათში 14 ადამიანი გარდაიცვალა, თბილისში 8 ადამიანი, იმერეთში 4, ხოლო აჭარაში 2. 2020 წლის 26 თებერვლიდან დღემდე სულ გვაქვს 215 გარდაცვალების შემთხვევა. დღეს გამოვლენილი 1872 შემთხვევიდან თბილისში არის 913, აჭარაში 296, იმერეთში 327, ქვემო ქართლში 89, შიდა ქართლში 54, გურიაში 32, სამეგრელოსა და ზემო სვანეთში 90, კახეთში 13, მცხეთა-მთიანეთში 30, სამცხე-ჯავახეთში 11, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში 7. ქართული ოცნების მაჟორიტარი კანდიდატი მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს ირაკლი ჩიქოვანმა საარჩევნო პროგრამა ამომრჩევლებს ენგურის ადმინისტრაციულ ერთეულში გააცნო. ქართული ოცნების ზუგდიდის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ირაკლი ჩიქოვანმა ენგურის ადმინისტრაციულ ერთეულში გამართულ შეხვედრაზე ადგილობრივებს ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამა გააცნო და იმ გეგმებზე ისაუბრა, რაც მომდევნო 4 წლის განმავლობაში მას მმართველ გუნდთან ერთად ექნება. შეხვედრა ქონდა ეგრეთ წოდებული კომბინატის დასახლებაში. ეს არის ზუგდიდის ერთ-ერთი მსხვილი უბანი, ძალიან კარგი უბანი, სადაც ძალიან ბევრი ზუგდიდელი ცხოვრობს. ამ უბანში ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი პროგრესი ინფრასტრუქტურული განვითარების თვალსაზრისით, მოეწყო როგორც საგზაო ინფრასტრუქტურა, ასევე შიდა ეზოები და ხალხი და ჩვენი მოქალაქეები კარგად ხედავენ იმ პროგრესს, რომელიც ზუგდიდში არის და თვითონ შეიგრძნობენ. ჩვენ გქონდა საუბარი იმაზე, რომ თუ რა გეგმები გვაქვს მომავალში, რას ვაპირებთ განმავითაროთ, რას ვაპირებთ ყურადღება დაუთმოთ და რა თქმა უნდა ვისაუბრეთ არა მხოლოდ ამ უბნის განვითარებაზე, არამედ ვისაუბრეთ მთლიანად ზუგდიდის პერსპექტივებზე და ვისაუბრეთ ჩვენი სახელმწიფოს და ჩვენი ხელისუფლების გეგმებზე შემდეგი 4 წლის განმავლობაში. ნამდვილად მხარდაჭერა არის საგრძნობი და რა თქმა უნდა კვირის ბოლოს იმედს ვიტოვებთ და დარწმუნებულები ვართ, რომ ჩვენ მივიღებთ ძალიან დიდ მხარდაჭერას აქაურებისგან. ჩიქოვანის განმარტებით მოსახლეობისგან მნიშვნელოვანი მხარდაჭერა აქვს და ერთ კვირაში ეს მმართველი პარტიის და მისი კანდიდატების გამარჯვებით დასრულდება. შეხვედრას საარჩევნო შტაბის უფროსი გიორგი შენგელია, მოქმედი მაჟორიტარი ედიშერ თოლორაია და საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტოს უფროსი დავით ფარცვანია ესწრებოდა. ევროპული საქართველოს წინა საარჩევნო შეხვედრა გაიმართა ზუგდიდში. პარტიის ლიდერებმა ამომრჩევლებს 31 ოქტომბერს გარდამტეხი ცვლილებების მხარდაჭერისკენ მოუწოდეს.
ევროპული საქართველოს წინა საარჩევნო შეხვედრა ზუგდიდში დადიანების სასახლის ეზოში გაიმართა. პარტიის ლიდერებმა მოსახლეობას წინა საარჩევნო პაკეტი გააცნეს და ძირითად აქცენტებზე ისაუბრეს. ლიდერების თქმით, მთავარი დაპირებაა გარდამტეხი ცვლილებები. 31 ოქტომბერს ყველა ვიბრძვით გარდამტეხი ცვლილებებისთვის ამ ქვეყანაში. დიახ, ჩვენი ბრძოლა არ არის პარტიული ბრძოლა. ჩვენი ბრძოლა არ არის ევროპული საქართველოს ბრძოლა. ჩვენი ბრძოლა არის ბრძოლა გარდამტეხი ცვლილებებისთვის საქართველოში, რომელიც უნდა მოიტანოს ევროპულმა საქართველომ და ორმა ნომერმა. თქვენ გინდათ უსაფრთხო გარემო, თავისუფლება, ხარისხიანი განათლება და მომავლის პერსპექტივა თქვენი შვილებისთვის და ამისთვის საჭიროა ცვლილება. თქვენ გინდათ განსაკუთრებით კორონა პანდემიის პირობებში ხარისხიანი ეფექტური და ხელმისაწვდომი ჯანდაცვა და ამისთვის საჭიროა ცვლილება. თქვენ გინდათ სამუშაო ადგილები, გამართული საგზაო ინფრასტრუქტურა და რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს 21 საუკუნეში გაზი და წყალი და ამისთვის საჭიროა ცვლილება. თითოეულ ჩვენთაგან სჭირდება კეთილდღეობა, ნიშნავს სამუშაოს, კეთილდღეობა ნიშნავს უზრუნველყოფილ სიბერეს და კეთილდღეობა ნიშნავს უბრალოდ სიმდიდრეს. მოდი ახლა გადავხედოთ რა უნდოდა 2012 წელს საქართველოს მოქალაქეს. რა იყო მისი ქართული ოცნება? მისი ქართული ოცნება იყო თავისუფლება, მაგრამ არ ყოფილა მცოცავი ოკუპაცია. მისი ქართული ოცნება იყო დემოკრატია, მაგრამ არ ყოფილა კორუფცია და ოლიგარქია. მისი ქართული ოცნება იყო მშვიდობა, მაგრამ არ ყოფილა გაპარპაშებული, გაქსუებული ბიუროკრატია. მისი ქართული ოცნება იყო კეთილდღეობა და შედეგად მიიღო 800,000 სიღარიბის ზღვარსყოფი ადამიანი და 80,000 ბავშვი, რომელიც დღეს შიმშილობს. პარტიის ლიდერებმა ამომრჩევლებს მოუწოდეს 31 ოქტომბერს არჩევნებზე მივიდნენ და არჩევანი ევროპულ საქართველოზე გააკეთონ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გაერთიანებული ოპოზიციის დასკვნითი საარჩევნო პრეზენტაცია გაიმართა ზუგდიდში ასობით ადამიანს, რომელიც სკეით პარკში შეიკრიბა. ვიდეოზარით საქართველოს მესამე პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა მიმართა. 31 ოქტომბერს ივანიშვილის რაჯიმს დავამარცხეთ. ზუგდიდში ნაციონალური მოძრაობისა და ძალა ერთობაშიას ლიდერების დასკვნითი შეხვედრა გაიმართა. პრეზენტაციაზე ადამიანების უპრეცედენტო რაოდენობა დაფიქსირდა. მოსახლეობა ამბობს, რომ ქვეყნის გადარჩენის ერთადერთი ხსნა ისევ ნაციონალური მოძრაობის დაბრუნებაა. ნაციონალური მოძრაობა ჩემთვის როგორც საქართველოს ერთ-ერთი მოქალაქისთვის ყოველთვის იყო, არის და იქნება ის პარტია, რომელმაც საქართველოს გაიყვანა და გაიყვანს კიდევაც ფონს. ძლიერი, ძალიან ძლიერი ძალა არის. ძალიან ძლიერი ძალა არის. ჩვენ მისი იმედი გვაქვს. 8 წლის განმავლობაში ჩაიძირა ჩვენი საქართველო და ჩვენი მოსახლეობა. ძალიან უჭირს გლეხებს. მარტო დღევანდელ მთავრობას აქვს სასუნთქად კაი საქმიანობა და კაი ცხოვრება აწყობილი. აი ამიტომ უჭერთ მხარს ნაციონალურ მოძრაობას. ეს მთავრობა არაფერი არ გავკეთებია კარგი და ნაციონალური მოძრაობა არის რომ ეროვნული ისა ბურჯი და გააკეთებს მოსახლეობისთვის კარგ ამბავს. მიშას მეტი საქართველოს არაფერი არ შველის. მიშას კი არა ყველას უჭერთ მხარს ივანიშვილის გარდა. ივანიშვილი ძირს. საქართველოში გინდა შვიდება. ეს მთავრობა ძირს. ძალიან მნიშვნელოვანია რომ მოვიდეს მეორეჯერ 5 ნომერი. მიხეილ სააკაშვილი ნაბედან ძალიან მნიშვნელოვანია. რატომ და იმიტომ ყველაფერი კარგი გააკეთა. შუქი არ ქონდა, წყალი არ ქონდა, საჭმელი არ ქონდა, პენსია გაგვიზარდეს. და ამიტომ მშვიდობა იყო. ძალიან გვეიმედება. ქურდები ყველა ციხეში. რა გააკეთეს ერთი 5 დღის წინ, რა გააკეთეს? ძალიან გვეიმედება ეს ხალხი და იმიტომ. იმედი გვაქვს ძალიან, კი? მაგარი იმედი გვაქვს. სკეით პარკის ტერიტორიაზე შეკრებილ ასობით ადამიანს პარტიის ლიდერებმა მიმართეს და ტრიბუნიდან მოუწოდეს მოსახლეობას, რომ 31 ოქტომბრის არჩევნებში გამარჯვება სწორედ ხალხის ნებაზია დამოკიდებული და მათ უნდა გააკეთონ სწორი არჩევანი. მე მინდა წარმოგიდგინოთ ზუგდიდის მაჟორიტარობის კანდიდატი
ბატონი მახალ ჯავაღონია წარმატებები მას მე მინდა წარმოგიდგინოთ ჩხოროწყუ წალენჯიხა აბაშა და მარტვილის მაჟორიტარობის კანდიდატი ბატონი როლანდ ფიფია რომელიც ერთხელ იყო უკვე მაჟორიტარი დეპუტატი და კიდევ გახდება დარწმუნებული ვარ და ფოთის სენაკის და ხობის მაჟორიტარობის კანდიდატი ჩემი მეგობარი მურთაზ დოდევავა წარმატებები ჩვენ მეგობრებს და აბა თქვენ იცით აბა ულად და მაგრად იყავით გავმაგდეთ ძალა არის ერთობაში და წარმატებები თითოეულ თქვენგანს ისტორიას წერთ ხახნო ad მოუხსნია სოციალურ დახმარებას არა გვაქვს უფლება უკან დახევის არა გვაქვს უფლება შიშის არა გვაქვს უფლება ოდნავ მაინც მოდუნების იმიტომ რომ 31 ოქტომბერს თქვენ ირჩევთ ჩვენი შვილების უკეთეს მომავალს გამარჯობა ჩემო ძვირფასებო ჩემო განსაკუთრებულებო შეკრებილებს უკრაინიდან საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი ჩაერთო, რომელსაც ტაშითა და ოვაციებით შეეგებნენ შეკრებილები და სიტყვა რამდენჯერმე გააწყვეტინეს. მიხეილ სააკაშვილის თქმით, დგება გარდამტეხი მომენტი საქართველოსთვის, როცა საბოლოოდ უნდა დამარცხდეს ოლიგარქი ივანიშვილი. მან ბიძინა ივანიშვილს მოუწოდა, რომ არჩევნების გაყალბებისთვის არც იფიქროს, რადგან ამ არჩევანს ქართველი ხალხი არავის მოაპარინებს. საქართველო იქნება ყველაზე სწრაფად განვითარებადი და საქართველო იქნება ყველაზე სწრაფად განვითარებადი, იმიტომ რომ აშენდება ლაზიკა, იმიტომ რომ ჩვენ ავაშენებთ ახალ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ლებარდეს, კურს, წარმოუდგენელ ტურისტულ ინფრასტრუქტურას, განვავითარებთ მთელ კოლხეთის დაბლობს, მთლიანად რამდენიმე ზონირებით, ტურისტული ინფრასტრუქტურით, ფინანსური ცენტრებით, ფოთის აეროპორტი, რომელიც ამათ დააჭაობეს, ამუშავდება სრული ძალით, ავტობანით მიემევა სამტრედინ ფოთიდან ზუგდიდს, მთელი შავი ზღვისპირეთი იქნება ათვისებული და ჩვენ გვექნება ყველაზე მაღალი შემოსავლები და ყველაზე მაღალი ანაზღაურებადი ადგილები სწორედ ამ ინფრასტრუქტურულ პროექტებში. ამაში მე ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული. ამიტომ მინდა კითხათ ჩემო ძვირფასებო. სად ხართ თუ არა განსაკუთრებული მოგზაურობისთვის? სად ხართ თუ არა ძალიან სწრაფი აღშენებლობისთვის? სად ხართ თუ არა პირველივე დღიდან ხელისუფლების შეცვლის მერე? ძალიან სწრაფი თაბლუს დამსხვევით წინსვლისთვის, სიჩქარისთვის, გამარჯვებებისთვის, ყოველდღიური გამარჯვებებისთვის. მიხეილ სააკაშვილმა განაცხადა, რომ ხელისუფლების ცვლილების შემდეგ პირველი რაც გაკეთდება ქალაქი ლაზიკაა. ქართული მარშის მაჟორიტარი კანდიდატი გიორგი გაბედავა ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ რა ბრალდებებს უყენებს გაბედავა მათ და რას ითხოვს ნახეთ სიუჟეტში. ზუგდიდში ქართული მარშის ზუგდიდის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა გიორგი გაბედავამ ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის ოფისებს შორის აქცია პერფორმანსი გამართა. გაბედავას თქმით, გუშინდელი დღით საზოგადოება კიდევ ერთხელ დარწმუნდა, რომ ნაციონალური მოძრაობა, ევროპული საქართველო და ქართული ოცნება არიან შეკრული ძალა და ისინი ხალხის თვალის ასახვევად არიან დაპირისპირებულები. მისივე განცხადებით, ქართული ოცნების ყველაზე დიდი დანაშაული ზუგდიდის ციხის დანგრევა არის. გაბედავამ აქცია პერფორმანსი ნაცკოცების ოფიციალურ ქორწილად გამოაცხადა. გუშინ კიდევ ერთხელ დავრწმუნდით საზოგადოება, რომ ნაცმოძრაობა, ევრონაცები და ქართული ოცნება არიან შეკრული ძალა, ისინი ხალხის თვალის ასახვევად არიან დაპირისპირებულები, სინამდვილეში კი ერთად კეიფობენ. გუშინ პანდემიის დროს, როცა ჩვენ არ გვეძლება უფლება, რომ ხალხი შევკრიბოთ, აგერ 250 სამარშრუტო ტაქსი ჩამოიყვანა ნაცმოძრაობამ და მიშა-მიშას გაიძახოდნენ ზუგდიდის ცენტრში. და ყველა ზუგდიდელი შეურაცხყოფაა ეს. კასტილიანი კაცის მერე ესენი ქუჩაში ვერ უნდა გამოდიოდნენ და ქართული ოცნების იცით რომელი არის ყველაზე დიდი დანაშაული ზუგდიდელებთან? აი ციხე რო დაანგრიეს. ციხე რომელიც წამების მუზეუმი უნდა ყოფილიყო.
დავაქორწინე ნაცები, კოცები და ევრონაცები. დღეს ოფიციალურად დავაქორწინე. თქვენ ნახეთ რომ ჩვენ აქ გქონდა კონცერტი და ვემზადებოდით გამარჯვებისთვის, თქვენ იცით რომ გაერთიანებული ოპოზიციის და საქართველოს გამარჯვებისთვის დარჩა სულ რაღაცა 5 დღე. შესაბამისად გაბედავა ჩვენთვის არ არის ის საინტერესო ფიგურა, რომ ეხლა მისთვის მოგვესმინა, მით უმეტეს თქვენ მესაუბრებით ადამიანზე, რომელიც არანაირი კანდიდატი და არანაირი რომელიმე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი, არამედ არის პირდაპირ FSB-ს აგენტი ამ ქვეყანაში ისიც და მამამისიც. შესაბამისად გაბედავას დაირების დრო 31 ოქტომბერს ბიძინა ივანიშვილთან და ქართულ ოცნებასთან ერთად დასრულდება. გაბედავას თქმით ნაციონალური მოძრაობა, ევროპული საქართველო და ქართული ოცნება ერთი ძალაა, ხოლო ნაციონალურმა მოძრაობამ მიიღო ხელშეუხებლობის გარანტია და დღეს არის მთავარი ოპოზიცია ქვეყანაში. არჩევნებამდე 5 დღით ადრე, რას ფიქრობს მოსახლეობა, რა მოლოდინები აქვთ და მზად არიან თუ არა ცვლილებებისთვის, ნახეთ ვობს პოპი. მოლოდინი ის რომ რაღაცას კეთისკენ შეიძლება, მაგრამ ეს კაფეოდ გამოკვეთილი არავინ არ არის, იქიდან გამომდინარე რომ პოლიტიკური პარტიები თავის იდეოლოგიას ცდებიან რა, აქედან გამომდინარე. ანუ ერთი და იგივე პოლიტიკურ პარტიაში რამოდენიმე იდეოლოგიის ადამიანი სადაც იკრიბება, მემარცხენე მემარჯვენე, მე იმ პარტიის რეალურად არ მჯერა და ნორმალური ეს კაფეო იდეოლოგიის მქონე პარტია დღეს მდგომარეობით ქვეყანაში არ არის. რა ვიცი, ვერ გეტყვით, ვერ მოგახსენეთ. არჩევნებზე რა სავადებით? უკეთეს არაფერს. ყველაფერი კარგად იქნება. ყველას თავისი აზრი აქვს გენაცვალე. შეიცვალოს და დილიდან მდგევარ კაცი 7 საათიდან და მანეთი პური რო წავიყო იმის საშუალება არ არის. არა დროზე მოვედით უკვე წვალებაა ცხოვრება, ბინებში ცხოვრობ აქა და ბანკის გულისათვის სოფელში ვარ ვერ მივეჩვიე. ქალაქის გაზელი კაცი სოფელში მაგარია. რა დღეში ვარ კაცი გაგიჟებაზე ვარ რა. ბავშვი პური რომ მიუტან იმის საშუალება არ არის უკვე. მდგევარ თელი დღე. რასველედები და შეიცვალოს უნდა ეს თავრობა, ვარიანტი არა მეტი. ბავშვები გაფუჭდა თუ. ყველა პლანზე წევიან პატარა, დიდი, ყველა გაგიჟებაზეა ცხოვრება. ახლა კი თბილისის სტუდიას ვრთავთ ეთერში, შემდეგ კი სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით. არჩევნებამდე 5 დღე გვაშორებს. როგორ დააფიქსირებენ საკუთარ არჩევანს ის ადამიანები, ვინც თვითიზოლაციაში ან კარანტინში იმყოფებიან. ბოლო რამდენიმე დღეა კორონავირუსით ინფიცირებულ პირთა რაოდენობა თითქმის 2000-ს აღწევს. მთავრობა კი კვლავ ამბობს, რომ პროცესი მართვადია. დეტალები ანა არევაძის რეპორტაჟში. მეტადონის პროგრამაში ჩართული პირები 5 დღის დოზას წინასწარ მიიღებენ. როგორია ჯანდაცვის სექტორის წარმომადგენლების შეფასებები. მოგესალმებით, გიერთებით თბილისის სტუდიით, მე გიგა აბულაძე ვარ. არჩევნებამდე 5 დღე გვაშორებს. საქართველოში კი ოფიციალური მონაცემებით კორონავირუსით ინფიცირებული ადამიანების რაოდენობა იზრდება. მასთან ერთად იმატებს იმ ადამიანების რაოდენობაც, რომლებიც არჩევნებს თვითიზოლაციაში ან კარანტინში შეხვდებიან. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ მსგავსი ამორჩევლობისთვის გამონაკლისი წესით ხმის მიცემის პროცედურა შეიმუშავა, რომელიც საარჩევნო სიაში რეგისტრაციას წინასწარ გულისხმობს. სალომე შალიკაშვილი ერთ-ერთია იმ 9000 პირიდან, რომლებიც არჩევნების დღეს თვითიზოლაციაში იქნება. ხმის მისაცემად მას სავალდებულო რეგისტრაციის გავლა დასჭირდა, რისთვისაც თავდაპირველად მხოლოდ 2 დღე ჰქონდა. აღნიშნულმა პერიოდმა დღევანდელი გადაწყვეტილებით 27 ოქტომბრის დღის 2 საათამდე გადაიწია. ის გამოყოფილ ვადებში ჩაედია, თუმცა როგორც ჩვენთან საუბრისას ამბობს, პროცესი არც თუ ისე მარტივი იყო და ცხელხაზე მოლოდინის რეჟიმზეც დიდი ხანი შეყომდა. პროცედურულად ცოტა რთული იყო, იმიტომ რომ რამდენჯერმე დავრეკე ძალიან დიდი ხანი მალოდინეს, შემდეგ ამიხსნეს, რომ ბევრი ზარია და ამიტომ ვერ ახერხებენ, რომ ლოდინის რეჟიმი იყოს მცირე. თუმცა როგორღაც მოახერხე, რომ დავრეგისტრირდე და მიხარია, რომ ამ ვითარებაში ჩემი ხმა არ დაიკარგება. სალომეს მსგავსად გადასატანი 5-ით სარგებლობის უფლება თვითიზოლაციაში მყოფმა კიდევ 1500-ზე მეტმა ამომრჩეველმა მოითხოვა. რეგისტრაციის ვადა მათთვის ხვალ 2 საათზე იწურება. ხვალ 2 საათის შემდეგ არჩევნებში მონაწილეობის კონსტიტუციური უფლება საერთოდ შეეზღუდებათ იმ ადამიანებს, რომლებსაც კარანტინში ან თვითიზოლაციაში გადასვლა ამ დროის გასვლის შემდეგ მოუწევთ. აღნიშნული დადგენილების შეჩერების მოთხოვნით დღეს სარჩელი დაარეგისტრირეს სამოქალაქო პლატფორმა 2020-ის წევრებმა. ალიკა კუპრავა ამბობს, რომ ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ დადგენილების გამოცემა დააგვიანა. ჩვენ ვართ რეალური საფრთხის წინაშე, ხვალ ზეგ მასზე გადავიდეთ თვითიზოლაციაში გადასვლა
დღეის შემდეგ გულისხმობს იმას ავტომატურად, რომ ჩვენ გვერდდება ხმის მიცემის შესაძლებლობა. ამიტომ საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართავთ თხოვნით ამავდროულად მაქსიმალურად შემჭიდროებულ ვადებში ჩანიშნოს გამწესრიგებლის ხორმა. ჩვენ გვაქვს საკმარისი არგუმენტები იმისთვის, რომ საკონსტიტუციო სასამართლო ნორმის მოქმედება შეაჩეროს. ამით თვითიზოლაციაში გადასულ პირებს გაუგრძელდებათ შესაძლებლობა ისარგებლონ ცენტრალური საარჩევნო კომისიის ხელიხაზით თუ სხვა საშუალებით იმისთვის, რომ მათი მონაწილეობა არ გამოირიცხოს საპარლამენტო არჩევნებში. დადგენილების მიხედვით არჩევნებში მონაწილეობის შეზღუდვა არაკონსტიტუციურად მიაჩნია ვახტანგ ხმალაძესაც. ცესკოს აქვს უფლება დადგენილებით განსაზღვროს ეს საკითხები, თუმცა ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს უფლებათა შეზღუდვასთან. უფლებათა შეზღუდვა კი არ შეიძლება გაკეთდებოდეს კანონქვემდებარე აქტით. ასე რომ არის წარმოიქმნა სამართლებრივი პრობლემა და ამ სამართლებრივი პრობლემის წარმოქმნის მიზეზი არის ის, რომ ხელისუფლებამ თავის დროზე არ გაითვალისწინა, რომ ამდაგვარი ვითარება შეიძლება შექმნილიყო და არ განსაზღვრა კანონით ასეთი უფლების შეზღუდვის შესაძლებლობა. ცესკომ საზოგადოებას უნდა მიეწოდოს ინფორმაცია, რის საფუძველზე დააწესა შემჭიდროვებული ვადები, ამბობს სამართლიანი არჩევნების აღმასრულებელი დირექტორი. მნიშვნელოვანი არის, რომ პროცედურულად ახსნას საარჩევნო ადმინისტრაციამ რატოა ეს ვადები შეზღუდული, როდის დგება ამორჩევლების სიების საბოლოო ვერსია და რატომ არის შეუძლებელი, ვთქვათ, ამ სიებზე დამატება. სასურველი იქნება, რომ შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე რაღაცა დამატებითი მექანიზმი არსებობდეს და ხელისუფლებამ ყველა რესურსი გამოიყენოს, რაც კი შესაძლებელია იმისთვის, რომ ცალკე გამონაკლისის სახით შემდგომ ვადის ამოწურვის შემდგომ კიდევ ქონეთ შესაძლებლობა დაემატოს სიებს. ცესკოს დადგენილების არაპროპორციულობაზე საუბრობენ ოპოზიციურ პარტიებშიც. ევროპული საქართველოს წევრი ელენე ხოშტარია მიიჩნევს, რომ რეგისტრაციისთვის შემჭიდროვებული ვადების ფონზე ჩნდება გონივრული ეჭვი, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისია მხოლოდ იმ ადამიანებს არეგისტრირებს, ვინც ხელისუფლებას აწყობს. ფაქტს ხმის მოპარვას უწოდებს სერგი კაპანაძე. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ამბობენ, რომ მათ მაქსიმალურად შესაძლებელი ვადები მიიღეს, რაც საარჩევნო პროცესს არ შეაფერხებდა. პანდემიის პირობებში არჩევნების ჩატარება არაერთ ქვეყანას მოუწია, რისთვისაც იქ განსხვავებული წესები დაინერგა. მაგალითად, ლიეტუვაში თვითიზოლაციაში მყოფმა მოქალაქეებმა არჩევნებში მონაწილეობა ავტომობილებითაც შეძლეს. ქვეყნის ისტორიაში პირველად საარჩევნო უბნები მოეწყო ისე, რომ ამომრჩეველს ხმის მიცემა საკუთარი მანქანიდან შეძლებოდა. ნაკადების სამართავად ეგრეთ წოდებული ადრეული ხმის მიცემის სისტემა ამოქმედდა ამერიკის შეერთებულ შტატებშიც. ზოგიერთ შტატში მოქალაქეებს ხმის მიცემა პოსტის საშუალებით შეუძლიათ. ბოლო რამდენიმე დღეა კორონავირუსით ინფიცირებულ პაციენტთა რაოდენობა თითქმის 2000 აღწევს. პარალელურად იზრდება იმ ადამიანების რიცხვიც, ვინც 112-ის თუ ჯანდაცვის სექტორის სხვა რგოლების მუშაობით უკმაყოფილოა. მთავრობა კვლავ ამბობს, რომ მდგომარეობა კონტროლს ექვემდებარება და მართვადია. არსებული ვითარება განხილვის მთავარი თემა იყო საკოორდინაციო საბჭოს დღევანდელ სხდომაზეც, რომელიც შესახებაც მეტ დეტალს ანა არევაძე გვეტყვის. საღამომშვიდობის ანა. საღამომშვიდობის გიგა, სამედიცინო მიმართულების უფროს კურსელები კოვიდის მართვაში ჩაერთვებიან, როდისთვის არის ქვეყანაში შემთხვევების პიკი მოსალოდნელი და როგორ გავიგოთ ოჯახის ექიმის მონაცემები. რა არ უნდა გამოგრჩას 26 ოქტომბრის საკოორდინაციო საბჭოს სხდომიდან. უფრო ვრცლად ნახეთ სიუჟეტში. ამბის ატეხვა არის ჩვენი საზოგადოების დიდი ნაკლი, ასე გამოეხმაურა ჯანდაცვის მინისტრი მედიის შეკითხვას გადატვირთული კლინიკების ფონზე პაციენტების უკმაყოფილების შესახებ. არანაირი ამბის ატეხვა არ არის საჭირო. და პაციენტი ვერ მიიღებს გადაწყვეტილებას და ვერ გააკეთებს დასკვნას, ესაჭიროება მას რეანიმაცია თუ არა. აი ამ ატეხილი ამბებიდან გამომდინარე, ექიმები იმყოფებიან ძალიან დიდ სტრესში. აქედან გამომდინარე, იქნებ როგორმე დამშვიდდეს საზოგადოება და მისცეს ექიმებს თავისუფლად მუშაობის საშუალება, ვინაიდან ისინი 9 თვეა თავს არ ზოგავენ და ჩვენ გვაქვს კიდევ საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდი, როდესაც ჩვენს ექიმებს არა თუ ამბავი უნდა აუტეხოთ, პირიქით უნდა გაუფრთხილდეთ მათ ფიზიკურ და ემოციურ
ემოციურ მდგრადობასაც. დღესვე ჯანდაცვის მინისტრმა განაცხადა, რომ მოქალაქეებს სპეციალურ ვებგვერდზე პირადი ნომრის შეყვანით შეეძლებათ გაიგონ, ვინ არის მათი ოჯახის ექიმი და ასევე საჯარო გახდება მათი საკონტაქტო ნომრებიც. სამედიცინო მიმართულების უფროს კურსელები სწრაფი კურსის ფარგლებში გადამზადდებიან, რათა შეიქმნას სამედიცინო პერსონალის რეზერვი საჭიროების შემთხვევაში კოვიდის სამედიცინო მენეჯმენტში ჩასართავად. ამის შესახებ განათლების მინისტრმა მიხეილ ჩხენკელმა განაცხადა. დღეს ვხვდები სამედიცინო უნივერსიტეტების რექტორებს, ასევე სამედიცინო ფაკულტეტების ხელმძღვანელებს. ამ პროცესს დავიწყებთ და მაქსიმუმ ერთ კვირაში უკვე გვექნება ეს ბაზა იმ უფროს კურსელების, სამედიცინო მიმართულების უფროს კურსელების, რომლებმაც გაიარეს ეს სწრაფი ტრენინგი და საჭიროების შემთხვევაში იქნება სრული მზაობა, რომ ისინი ჩაერთონ პროცესში და დაეხმარონ ჩვენს ექიმებს. პიკი ნოემბრის მეორე-მესამე კვირას გვექნება. განაცხადა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა. დღესვე ამირან გამყრელიძემ პანდემია მეორე მსოფლიო ომს შეადარა. პანდემია ომზე ნაკლები არ გახლავთ, გამიგეთ, ამიტომ როცა საჭიროა, უნდა მოხდეს სრული მობილიზირება, მათ შორის სამედიცინო პერსონალის, მათ შორის სტუდენტების. მეტადონის პროგრამაში ჩართული პირები 5 დღის დოზას წინასწარ მიიღებენ. ჯანდაცვის სამინისტრომ დადგენილება პანდემიის დროს დაავადების გავრცელების პრევენციის მიზნით კვლავ ამოქმედა. ანალოგიური ჩანაწერი მინისტრის ბრძანებაში პირველად პანდემიის დასაწყისში გამოჩნდა, თუმცა ის მინისტრმა 8 სექტემბერს ბრძანებით ისევ გააუქმა. ფაქტს უარყოფითად შეხვდა არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი. ერთობლივ განცხადებაში აღნიშნული იყო, რომ დადგენილების გაუქმება ბენეფიციარების ჯანმრთელობას საფრთხეს უქმნიდა. ის, რომ ბენეფიციარებისთვის დაწესებულებაში ყოველდღიურად მისვლა ჯანმრთელობისთვის სარისკოა, იზიარებს არასამთავრობო ორგანიზაცია თანადგომის წარმომადგენელიც. ვაჟა კასტრელიშვილი ამბობს იმასაც, რომ ამგვარი მიდგომა მათ ქცევაზე დადებითად აისახება და ერთგვარი სტიმულია. პროგრამის ხელმძღვანელმა კარგად იციან, ვინ არის იქ სტაბილური ბენეფიციარი. ანუ ვინც არ ღირს რაღაცა პროგრამის ასე ვთქვათ, გარკვეულ რეგულაციებს, არ მოიხმარს დამატებით სხვა საშუალებებს. ამ ადამიანებისთვის მომავალშიც, როდესაც არ იქნება არანაირი COVID პანდემია და საერთოდ არანაირი პანდემია, ჩვეულებრივ დღის, ასე ვთქვათ, ჩვეულებრივ სასიცოცხლო პირობებშიც უნდა იყოს ასე ვთქვათ, შესაძლებლობა, რომ მათ აიღონ რამდენიმე დღის, რამდენიმე კვირის დოზაც კი. უცხოეთის სიახლეები მოკლედ. შოტლანდიაში შეიძლება სამუშაოთ სტუდენტები საშობაოდ და სამუშაოდ გიგა. უცხოეთის სიახლეები მოკლედ. შოტლანდიაში შეიძლება საშობაოდ სტუდენტები სახლში არ გაუშვან. ინფორმაციას ქვეყნის მინისტრის მოადგილე ავრცელებს. მასზე კი BBC წერს. მისი თქმით, თუ კორონავირუსი არ იქნება კონტროლირებადი, ამ სცენარის განხილვა საჭირო გახდება. შოტლანდიაში შემთხვევების ზრდა სექტემბერში დაიწყო და 1000-ზე მეტ სტუდენტს თვითიზოლაციაში გადასვლა მოუხდა. ბრიტანეთის ჯანდაცვის სამინისტრო კორონავირუსისგან გამოჯანმრთელებულ ადამიანებს სისხლის დონაციისკენ მოუწოდებს. როგორც სამინისტროში აცხადებენ, ჩაბარებული სისხლის პლაზმას კორონავირუსით დაავადებული ადამიანების სამკურნალოდ გამოიყენებენ. პლაზმის გამოყენება პირველ ეტაპზე კვლევის საგანი იქნება. მისი სამომავლოდ სამკურნალო მეთოდად დანერგვა კი შედეგებზე იქნება დამოკიდებული. თბილისის სტუდია დასრულდა, ნახვამდის. მოგესალმებით ქალბატონო ლალი, მადლობა რომ მიიღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. მე მინდა გკითხოთ, ანუ კორონავირუსის გამოჩენის პირველივე ეტაპიდან აქტუალური იყო მოსაზრება იმის შესახებ, რომ ბავშვებს კორონავირუსი ნაკლებად აზიანებთ და კიდევ ის, რომ ეს კორონავირუსი ბავშვებს არ ემართება ძალიან იშვიათად, რჩება თუ არა ეს მოსაზრება დღეისათვის ძალაში თუ რა მდგომარეობა გვაქვს?
პირველ რიგში მოგესალმებით, წარმატებულ ეთერს გისურვებთ დღესაც და სხვა დროსაც, იმიტომ რომ აქტიურად გადევნებ თვალს გამომდინარე იქიდან, რომ განსაკუთრებით მიყვარს ეს ქალაქი, საიდანაც ვარ წარმოშობით და მიხარია ნებისმიერი წარმატება ყველა მიმართულებით. აქვე მინდა მოგილოცოთ ქალაქის მოსახლეობასაც და გითხრათ, რომ ამ მძიმე პანდემიის პირობებში ჩვენი ქალაქის მოსახლეობას და ზოგადად რეგიონს აქვს საშუალება აქტიურად გამოიყენოს ის რესურსი, რომელიც რუხის ჰოსპიტალს გააჩნია. მე მქონდა პატივი, რომ ერთი თვის განმავლობაში სტაფთან ერთად ყოფილიყავი ამ კლინიკაში და მე ამ ნამდვილ გმირ ადამიანებს აქედან მიულოცავ იმ წარმატებებს, რომლებსაც უკვე აღწევენ და ვუსურვებ შემდგომ წარმატებებს, იმიტომ რომ სამწუხარო რეალობასთან გვაქვს საქმე, თქვენ უსმენთ ალბათ ჩვენი NCDC-ის წარმომადგენლებისა და ხელმძღვანელობის განცხადებებს, რომლებიც აანონსებენ, რომ აი ამ პირობებით და ამ მიმდინარეობებით შესაძლებელია რიცხვი კიდევ უფრო მაღალი იყოს, 2000-მდე მიაღწია პრაქტიკულად ყოველდღიურად ამ რიცხვმა და შეიძლება ეს კიდევ უფრო მაღალი აღმოჩნდეს. ამიტომ ჩვენი მთავარი მიზანი არის და კვლავ რჩება პანდემიასთან ბრძოლაში პრევენცია, ნებისმიერი დაავადების შემთხვევაში ასე და განსაკუთრებით ეს ეხება ესე კონტაგიოზურ და გადამდებელ დაავადებებს. განსაკუთრებით ჩვენთვის მძიმე თემა, როგორც პედიატრისთვის არის ბავშვები, რომელთა ცხოვრებაშიც ნებისმიერი დაავადების მიმდინარეობა ბევრად უფრო ფსიქოემოციურადაც მძიმეა, არა მარტო თვითონ ბავშვისთვის, რომელსაც ძალიან უჭირს წესებს და ემორჩილებს, ასევე იმ მშობლებისთვის, რომელთაც ძალიან ეშინიათ საკუთარი შვილების ავადობის. პირველი, რასაც ვიტყოდი, თქვენი კითხვას გამო ვეხმაურებოდი იმით, რომ პირველად როცა ეს დაავადება დაიწყო და მოგეხსენებათ, მას არ აქვს ხანგრძლივი არსებობის პერიოდი, ის სადღაც გამოჩნდა წლის ბოლოს, 2019 წლის ბოლოს ჩინეთში და დაიწყო იქედან სულ რაღაც 10 თვეა, რაც ჩვენ ამ დაავადებას ვიცნობთ, რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ არ ვიცნობთ კარგად, არის უამრავი მითი და რეალობა ამ დაავადების შესახებ, რომლებიც საბოლოო ჯამში ალბათ იქნება დალაგებული და გარკვეული რაღაც პერიოდის მერე, თუმცა მინიმუმ 18 თვე მაინც დაგვჭირდება ალბათ იმისთვის, რომ ძირითადი დებულებები დავდოთ მის შესახებ, თუმცა პირველი და სასიხარულო რაც შეიძლება ითქვას, ეს არის, რომ რაღაც დოზით დაავადების გამომწვევა განიცადა მუტაცია, ის არ გამოირჩევა ისეთი აგრესიულობით, როგორც იყო პირველ პერიოდში და პირველი თვეების განმავლობაში, ასევე ადამიანებმა ისწავლეს ამ ვირუსთან ერთად ცხოვრება, მისი უფრო მეტად მართვა ისწავლა სამედიცინო საზოგადოებამ, თუმცა ძირითადი პრობლემა მაინც დარჩა საზოგადოების ინფორმირებულობის მუდმივი გაზრდის მცდელობა და სურვილი, რომელშიც თქვენ ასე აქტიურად მონაწილეობთ და ყველა მასმედიის საშუალება, თუმცა მე მიმაჩნია, რომ სწორად მიწოდებული ინფორმაციას, რომელიც არ შეიცავს პანიკის საფუძვლებს, ბევრად უფრო კარგი მნიშვნელობა აქვს და უფრო ღირებული ადამიანებისთვის, ვიდრე თითოეული кейსის განხილვა, იმ კონკრეტული დეტალების განხილვა, ემოციური ადამიანები როგორ გამოთქვამენ პროტესტს ამა თუ იმ სიტუაციის შესახებ, მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი მაინც თითიდან გამოწვეულია და მე ძალიან მიხარია, რომ იმას, რასაც მე თქვენი ეთერში ვადევნებ თვალს, თქვენ რადიო გადაცემებში არ გაზრდებს აი ეს პანიკის შემცველი ეპიზოდების ესეთი გამოხმაურება აქტიური. პირველი რა მინდა გითხრათ, რომ ეს პროცენტი 5%-ად ჩაითვალა პირველ ეტაპზე, რომელიც მარტი-აპრილის ბოლომდე გრძელდებოდა ევროპაში. მე მოგეხსენებათ, რომ ძალიან წინა პლანზე გადავიდა ამერიკის შეერთებული შტატები, სადაც მინდა გითხრათ, რომ ბავშვების ავადობის პროცენტი განსაკუთრებით არ შეცვლილა და 6-7%-ის ფარგლებს არ გაცდენია. ეხლა უკვე როცა მეორე ტალღა მოიცვა მთლიანად სამყარო და მათ შორის აღმოჩნდით სამწუხარო ჩვენ და ეს მოსალოდნელიც იყო და ამის შესახებ გვაფრთხილებდნენ კიდევაც, ჩვენთანაც პროცენტული გავრცელება იგივე ფარგლებში რჩება. თუმცა მე მაინც როგორც პედიატრს მიმაჩნია, რომ იმის იმედზე ყოფნა, რომ ბავშვები ამ დაავადებას ყოველთვის ადვილად გადაიტანენ, ან არასოდესავად არ გახდებიან, იმიტომ რომ პატარები არიან, ეს ნამდვილად მითია, ამიტომ სიფრთხილის შეგრძნება არა საფრთხის, არამედ გააქტიურება ჩვენი სიფრთხილის, რა თქმა უნდა, აუცილებელია. მე ამ პერიოდის განმავლობაში უამრავი კითხვა მომდის ჩემი პაციენტების მშობლებიდან, უამრავ ზარს პასუხობ, მწერენ და ძირითადი კითხვა ყოველთვის მდგომარეობს ამაში, რა დროს ატეხონ მათ პანიკა. პირველი ჩამოვყალიბდეთ ასე, რომ ამ პერიოდში ქვეყანაში ძალიან დიდი რაოდენობით სხვადასხვა შტამები არ მოქმედებენ, ისინი იწყებენ ქვეყანაში ძირითადად ნოემბრიდან შემოჭრას, ამიტომ სამწუხარო რეალობაა, რომ შეიძლება кейსების უმეტესობა იყოს კორონავირუსული ინფექციით გამოწვეული. ამ ეტაპზე ძირითადად ცირკულირებს რინოვირუსული ინფექცია, რომელიც რა თქმა უნდა ძალიან ხშირად ხდება ჩემი პაციენტების შემთხვევაში, როდესაც შემთხვევები და მათი მიმდინარეობა დაავადების გავსხვა
ხოლმე კორონავირუსულ ინფექციას, ან ისინი კონტაქტირებულები არიან დადასტურებულ COVID ინფიცირებულ პაციენტებთან და ჩვენ ვაკეთებთ აუცილებლად პაციენტი ხდება გავდის ძალიან სწორ გზას ცხელების ცენტრში, იმიტომ რომ ცხელების ცენტრში არ ხდება შერევა სხვადასხვა ტიპის პაციენტების და გამოკვეთილად ცხელებიანი პაციენტი, როცა მხოლოდ ცხელების ცენტრში ხდება და მათ პროტოკოლურად, ესე ვთქვათ, პროტოკოლის გათვალისწინებით გარდა პირველადი კვლევებისა უტარდება აუცილებლად ცხვირხახის ნაცხის ანალიზი COVID-19-ზე და მოდის დადასტურებულად თუ არ ყოფითი პასუხი, რა თქმა უნდა, ითვლება, რომ ეს შეიძლება იყოს სიმპტომების მიხედვით ან ეგრეთ წოდებული გაციების სინდრომი, ან რინოვირუსული ინფექცია. ის შეიძლება მიმდინარეობდეს როგორც ენტერიტით, ასევე სასუნთქი-გზების პათოლოგიებით, მაგრამ სამწუხაროდ ისიც მინდა გითხრათ, რომ ესე გამოკვეთილად, რომ თუ ბავშვს აქვს კორონავირუსული ინფექცია, მას აუცილებლად ექნება ფაღარათი, ან არ ექნება ფაღარათი და ექნება მხოლოდ სასუნთქის სისტემის პათოლოგიები, ამაზე საუბარი ზედმეტია, რა თქმა უნდა, ისე არ არის, ეს შეიძლება მიდიოდეს ყველანაირად. მოზრდილებში უფრო მარტივად შეიქმნა პროტოკოლი იმის მიხედვით, რომ მაგალითად აუცილებელ პირობად ჩაითვალა თითქმის ყველა შემთხვევაში ძლიერი ტკივილის, სახსრების, კუნთების, მიალგიები, ასევე პლუს ყნოსვისა და გემოს დაკარგვა, რომელიც რომც არსებობდეს ჩვენი ასაკის პაციენტებში, რომც იყოს кейსის ეს ნაწილი, ჩვენ ამას ჩვენი პაციენტებისგან ვერ მივხვდებით და ვერ გავიგებთ. ამიტომ რამე კონკრეტულ მოჭრილ სიმპტომზე ლაპარაკი, რომ ამით მივხვდებით, რომ ჩვენს 12, 14, 16 თვის პაციენტს აქვს თუ არა კორონავირუსული ინფექცია, რა თქმა უნდა, ამ კონკრეტულ ამბავს ასე ვერ გადავწყვეტავთ. ამიტომ პირველი, თუ ბავშვი კონტაქტირებული იყო ოფიციალურად დადასტურებულ COVID ინფიცირებულ შემთხვევასთან, რა თქმა უნდა, ძალიან მაღალი ეჭვი ჩნდება, რომ ჩვენი პატარა პაციენტიც იყოს COVID ინფიცირებული. ჩვენი მიზანი და მოწოდება არ არის აუცილებელი ყველა ასეთი შემთხვევის დროს ბავშვები გაყვანილ იქნენ და აღებულ იქნენ ცხვირხახის ნაცხი. გარდა მძიმე შემთხვევებისა, როცა ოჯახის სხვა წევრებს დაუშვათ არ აქვს კორონავირუსული ინფექცია, ჩვენი პირველადი დახმარება, რომელიც გამოიხატება სითხეების დატვირთვაში, რომელიმე ანტივირუსული პრეპარატის, ეს იქნება სანთლების სახით თუ სუსპენზიების სახით გამოყენებაში, ცხვირის სანაცია, ну აი ყველა გზა რომ გავიარეთ ისეთი, რომელსაც ბანალური რესპირატორული ინფექციის დროს, ან ბანალური ისეთი, ან საკვებით გამოწვეული დიარეის, ან ვირუსით გამოწვეული ფაღარათის დროს ვაკეთებდით, ამ ყველაფერს ვაკეთებთ და შედეგს ვერ ვდებთ და გრძელდება და უშუალოდ ცხელება და სიმპტომები არ იხსნება და ამავდროულად დეტალურად მინდა ყველა кейსი გავიარო. ოჯახში არავინ არ არის დადასტურებული COVID ინფიცირებული. მხოლოდ ამ შემთხვევაში მიმაჩნია ისიც 112-ის მეშვეობით და ოჯახის ექიმისთან ყველა დეტალის გავლის შემდეგ ჩატარდეს ტესტი COVID-19-ზე, განსაკუთრებით ეს იმ ბავშვებს ეხება, რომლებიც დადიან საბავშვო ბაღებში და დადიან სკოლებში და მშობლებს არ გამოეხატებათ არანაირი ნიშანი ვირუსული ინფექციის. აი ამ დროს მიმაჩნია სწორად. თუ ბავშვში, თუნდაც ინფიცირებული შვილები, ოჯახის წევრების ბავშვებში მიმდინარეობს მსუბუქად, მსუბუქში გამოიხატება. ეს არის ცხვირის გაჭედვის ეგრეთ წოდებული სურდოს ფენომენი, რომელიც ორნაირია, შეიძლება ერთი იყოს სუნთქვის გაძნელებით, მეორე იყოს ცხვირიდან უხვი გამონადენით. იმის მიხედვით გამონადენი როგორი ხასიათის არის, სეროზული გამჭვირვალე გამონადენი, რომელიც განსაკუთრებულ ჩვენ კლიმატურ პირობებში მოგეხსენებათ ქაოტონო ნანა, ზუგდიდის კლიმატური პირობების გათვალისწინებით, სამეგრელოსის ზოგადად და კოლხეთის დაბლობი შეიძლება იყოს ალერგიული ხასიათის რინიტი. თუ ბავშვს ტემპერატურა არ აღინიშნება, არ არის აუცილებელი რომ მისი რინიტი მიეწეროს COVID ინფექციას ნამდვილად. ამიტომ მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ რესპირატორული სინდრომები უხვად გამოხატულია, გაძნელებულია სუნთქვა, გამოხატულია ქოშინი, ცხვირხახის ირგვლივ ეგრეთ წოდებული ციანოზის სილურჯე, ესე მარტივად და გასაგები ენით რო ვთქვათ, ბავშვმა შეზღუდა კვება, ადინამიურია, ხალისიანი არ არის, არ თამაშობს და გრძელდება ცხელებები, მიმაჩნია რომ ამ შემთხვევაში უნდა დადგეს საკითხი ამაზე, ჩატარდეს თუ არა COVID-19-ზე ტესტი. თუ არა და ყველა შემთხვევა COVID ინფექციების, ეს იქნება მოზრდილი თუ ბავშვი, სტანდარტი არის სიმპტომური მკურნალობა, მკურნალობთ სიმპტომებს. თუ სიმპტომების სიუხვე ისეთია, რომ ის უქმნის საფრთხეს და მენტალური სტატუსი იცვლება ბავშვის, კიდევ ვიმეორებ, მენტალურ სტატუსში გულისხმობ, რომ არ არის აქტიური, არ შემოდის აქტიურად კონტაქტში არ იღებს ამსაკვებს მხოლოდ ამ შემთხვევაში. დაისვა ძალიან ბევრი კითხვა ამ მიმართულებით ისმება ცნობილ მეცნიერებთან, ეხლა ჩვენ რიგითი მოკვდავი ექიმები ძალიან ხშირად უსმენთ მათ. ზოგი მათი ნაწილი, განსაკუთრებით ევროპული სკოლის ნაწილი, ამტკიცებს, რომ ეს გამოწვეული არის ბავშვების შედარებით ნაკლებ აგრესიული იმუნური პასუხით ორგანიზმის მიერ. იმიტომ რომ ბავშვები თავიანთი ცხოვრების მცირე ხნის განმავლობაში, ასაკს გულისხმობ ამ შემთხვევაში, ვერ აგროვებენ იმდენ ქრონიკულ პათოლოგიებს, არ არის
არიან აი დავუშვათ როგორც მოზრდილებში მოწყვლადი ჯგუფია, ვიღაცა გიპერტონიკია, ვიღაცას კუჭნაწლავის ტრაქტის მუდმივი ინფექცია აქვს, ვიღაც დიაბეტიკია, ანუ არის ავად მრავალი სხვა ქრონიკული დაავადებებით, ამისგან განსხვავებით ბავშვებში ეს პასუხი არ არის ასეთი აგრესიული და შესაბამისად ამით აიხსნება, რომ ის განსაკუთრებით არ რთულდება ბავშვებში. თუმცა იყო სამწუხაროდ кейსებიც, რომელიც ფატალური შედეგით დამთავრდა, რაც ძალიან მინიმალური რაოდენობის იყო, რაც იძლევა დამშვიდების საფუძველს. დღევანდელი მონაცემებითაც საქართველოს შემთხვევაში მიუხედავად იმისა, რომ მოსახლეობა პანიკა მოიცვა, რომ რიცხვი ძალიან მაღალია, 0.71-დან 1%-მდეც კი არ არის საშუალოდ 0.71-0.75%-ია გარდაცვლილი кейსები, რაც რა თქმა უნდა არანაირი დამამშვიდებელი არ არის იმ ადამიანებისთვის, ვისი ოჯახის წევრებიც შეიწირა სამწუხაროდ ამ ვირუსულმა ინფექციამ. ეს არის განსხვავება ერთადერთი, რაც შეიძლება ვთქვათ, რაც უკვე ვიფიქრეთ იმ მცირე დროის განმავლობაში, რამ მცირე დროის განმავლობაში შეხება აქვს ჩვენს პატარა პაციენტებს COVID-19-თან. ქალბატონო ლალი, ეხლა არის შემოდგომის სეზონი და ისედაც მომატებულია ეს რესპირატორული დაავადებები, თუ არის შესაძლებელი COVID-19-ისა და გრიპის გარჩევა ერთმანეთისგან და აქვე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ უკვე გავხსენით ხო სკოლები, გავხსენით ბაღები, აი აქ რა სიტუაცია გვაქვს? შეიძლება თუ არა მოიმატოს ბავშვებში დაავადებათა რიცხვმა? იცით რა, კიდევ გავიმეორებდი იმას, რომ როგორც იმატებს შემთხვევათა რაოდენობა, იმ პროცენტული თანაფარდობით, რა საერთო პროცენტული თანაფარდობაც იყო ბავშვსა და მოზარდთა ავადობასთან შედარებით, იმის შესაბამისად მოიმატებს, რა თქმა უნდა, ბავშვთა ავადობები. როდესაც გვაქვს 100 შემთხვევა, 100 შემთხვევაზე თუ 5 პაციენტი გახდება ავად, სამწუხაროდ 5 პატარა პაციენტი იქნება ინფიცირებული, სამწუხაროდ 2000 შემთხვევის შემთხვევაში 20 ჯერ მოიმატებს ეს რიცხვიც. მით უმეტეს, ახლა იმაში ნამდვილად დაგეთანხმებით, რომ რაღაცა დოზით იმ სწორად ჩატარებულმა პრევენციულმა ღონისძიებებმა, რაც განხორციელდა გაზაფხულზე ქვეყანაში, რასაც ხალხურად ჩაკეტვას ვეძახით, ეს იყო იმის საშუალება, რომ ჩვენ დრო მოგვეგო, ამასობაში მსოფლიოს დაიწყო უფრო მეტი შესწავლა ამ მდგომარეობების, მართლა რეალურად სამყარომ დრო მოიგო იმ ჩაკეტვებით, იმიტომ რომ დაიწყო უფრო მეტი მუშაობა მეცნიერული კუთხით ამ ვირუსის საწინააღმდეგოდ, შემუშავდა სწორი პროტოკოლები, მინიმალურამდე იქნა დაყვანილი მკურნალობაში გამოყენებული მედიკამენტების რაოდენობა, რომელთა გვერდით მოვლენებზე ძალიან დიდი მithქმა და აჟიოტაჟიც იყო მოგეხსენებათ, მაგრამ მე სამწუხაროდ ახლა როგორც არ უნდა ჩამქოლონ მჭყალებში ჩემმა მშობლებმა, ვიტყოდი რომ არ ვარ მომხრე აი ამ კატეგორიული მძიმე ჩაკეტვების, იმიტომ რომ ოდესმე ჩვენ აუცილებლად რეალურად უნდა დავიწყოთ მიჩვევა იმ აზრის, რომ ჩვენ სამწუხაროდ ამ ვირუსთან თანაცხოვრება მოგვიწევს, არც ჩემგან ესმის ალბათ პირველად და გამეორება გამომდის უამრავი ადამიანის აზრის, მაგრამ გასმაგებული სიფრთხილე დაგვჭირდება, დრო ზუსტად იმისთვის მოვიგეთ, რომ ადამიანებს ცოტა უფრო მეტი გაიგოთ და ღლიცინი თემაზე კორონა არა ი და რაღაცები ცოტა უხერხულია 21 საუკუნეში გარეთ არის 21 საუკუნე და ოქტომბრის ბოლო და ადამიანები გაუთავებლად სოციალურ ქსელში ღლიცინზე აღარაფერს ვამბობ, მიტინგებსაც კი ატარებენ იმ მიმართულებით, რომ არ არსებობს კორონა და შემოგდებულია და პოლიტიკური აქტია და ასე შემდეგ, არ ვართ ახლა ჩვენ იმ დონის და წონის ქვეყანა, ქალბატონ ნანა, რომ ვინმე ჩვენი ხათრით მთელ მსოფლიოში გამოცხადოს პანდემია, ხო სასაცილოა, ხო? ამიტომ რეალურად ეხლა გვმართებს სიფრთხილე, რა თქმა უნდა ჩვენ თვითონ უამრავი მეგობარი მყავს ეპიდემიოლოგი, როგორ წარმოგიდგენიათ იმათმა ჩემზე და ჩვენზე კარგად ხომ იციან, როგორ შეიძლება ეპიდემიოლოგიური სიტუაცია გაართულოს ამან, მაგრამ ყველა მათგანი შვილები დადიან სკოლებშიც, ბაღებშიც და უმაღლეს სასწავლებლებში, რომელთა ფუნქციონირება დაიწყო 19 ოქტომბრიდან, თუ ჩემი შვილებიც ინსტიტუტში იყვნენ შუალედურ გამოცდებზე. რა თქმა უნდა, ყველა დედას, მათ შორის მეც მეშინოდა ამ ყველაფრის, მაგრამ ეს არ არის შიში, არ არის გამოსავალი. ჩვენ უფრო უნდა გავააქტიუროთ ჩვენი ბრძოლა და მიმართულება იმისკენ, რომ ბავშვებს ავუხსნათ და ვასწავლოთ. მესმის რთულია, მაგრამ ბავშვებს ვასწავლოთ სწორად როგორ მოიქცნენ ვირუსთან ბრძოლაში. უთხრათ, რომ არიან ძალიან მაგრები, რომ არიან ჯარისკაცები, არიან მეომრები და ამ მეომარს ყველაზე მინიმუმ ავტომატი და ყუმბარაკი არ ჭირდება, ესა ჭიროება, რომ ხელები კარგად დაიბანოს საპრით 20-ის დათვლამდე. 2 და 3 წლის ბავშვებს ისედაც ძიძები ულიან და მე მგონი ისინი საკმაოდ ტრენირებულები არიან იმ მიმართულებით, როგორ უნდა დაბანონ თავიანთ ბავშვებს ხელები, მაგრამ აი უკვე 4-5 წლის ბავშვს, რომელიც
თვითონ შედის აბაზანაში, გულისხმობს საბავშვო ბაღი იქნება ეს თუ მერე უფრო მეტი ასაკის სკოლაში, უნდა ესმოდეს, რომ ეს ხელის დაბანის პროცესი უნდა ხდებოდეს აუცილებლად სააპნით, უნდა ხდებოდეს რამდენიმე წამის განმავლობაში. ვინც უკვე თვლა იცის, უნდა ვასწავლოთ ესე თამაშით, რომ აბა დაითვალე 20-მდე და მანამდე დაიბანე ხელის გული მაჩვენე, ხელის ზურგი მაჩვენე. ხა ძალიან უხერხულია და თქვენ საერთო დროს ამით ვერ წავიღებ, მაგრამ ხვდებით საით მიმყავს საუბარი, ხო? ყველა ადამიანმა თავისი შვილის ფსიქოტიპი იცის და მას როგორი კუთხითაც შეუძლია დაანახებს რა მაგარი ტიპი იქნება თუ ის ამ ხნის განმავლობაში არასოდეს არ გახდება ავად კორონავირუსით. ანუ ამითი მან რაღაცა ჯარისკაცის ფუნქცია უნდა შეძინოს. ჩვენი მხრიდან ძალიან ბევრი უნდა ვიმუშაოთ ამაზე. თვით ჩემს კოლეგებშიც კი გამოჩნდა თითოეულ ადამიანი, რომელიც რაღაცა სკეპტიკურად უყურებს კორონავირუსს და რა შემიძლია ხარ იგით ადამიანს მე მოვთხოვო, მაგრამ ზუსტად ამისთვის არსებობს მედია საშუალებები. კარგია რომ ინტენსიურად გაქვთ ასეთი ჩართვები, რომ თითოეული და დავალება კიდევ ჩემ მშობლებს, იმ ადამიანებს, რომელსაც სწორად ესმის კორონას ვირუსის გამოწვეული შედეგებით, საფრთხეებით, პანდემიისთვის დამახასიათებელი თვისებებით, რომ თითოეულმა ჩვენთანმა თითო ასეთი ადამიანი ჩვენ თავზე რო ავიღოთ, სწორად ავუხსნათ ეს ყველაფერი. ვურჩიოთ რომელ საიტზე შევიდეს, რა წაიკითხოს, რა ნახოს. კი, შეიძლება იარსებოდი იმ კატეგორიებმა, რომლებიც არასოდეს არ დაიჯერებენ ამას, მაგრამ ჩვენ ხო ამით რაღაცნაირად მე წარმოვადგენ ასევე იმ ნაწილს, რომელიც ერთ-ერთ სამსახურში ტუბერკულოზის საწინააღმდეგო მიმართულებით მუშაობს და იგივე მდგომარეობა იყო ამაში და მე არ მინდა რომ კორონავირუსი იქცეს სტიგმის ერთ-ერთ ობიექტად კიდე. მე არ მინდა რომ ვიღაცას თითით უთითებდეს, ჩემ მშობლებს, თქვენ, საზოგადოებას მიგითითებთ, რომ არასოდეს არ ახსენოთ, რომ იმან იქ იწარწალა, აქ წავიდა, იქ მოვიდა ვიღაცას რაღაცა დამართა, ესე არ ხდება. ამას შეგნებულად მოსახლეობის 0.1%-იც არ გააკეთებს. იცით რომ უმსიმპტომო მიმდინარეობა ახასიათებს უხშირ შემთხვევაში კორონავირუსს და ამიტომ სწორად თუ ჩვენ შვილებს მივაწოდებთ ინფორმაციას, სწორად ავუხსნით რომ აი ადამიანს ამ მტერი მოერია, პირიქით იმ ადამიანის მიმართ განვაწყობთ რომ მას ჩვენი დახმარება ჭირდება, ისე გამოვა რომ იმ უამრავ დაავადებათა რიგში ჩავაყენებთ, რომელიც ცოტა სასაცილო მდგომარეობაში ჩაგვაგდებს. ახლა ხომ არ შეიძლება აივ ინფექციისა და ტუბერკულოზის სტიგმას გავუტოლოთ კორონავირუსით გამოწვეული სტიგმა. არა და თქვენ ახლა ამის ნიშნებს რომ არ ხედავდეთ, ამას არასოდეს არ დავიჯერებ. ამის ნიშნებს ჩვენ ყველა ვხედავთ, ჩვენ სირგლის საზოგადოებაში ვხედავთ და ჩემთვის ძალიან სამწუხარო იქნება თუ ადამიანები უკვე პატარა ასაკიდან თავიანთ შვილებს სწორად არ მიაწოდებენ აი ამ მდგომარეობას. დღეს ვიწყებთ ჩვენი ბავშვებისთვის ამის სწავლებას, იმიტომ რომ COVID-19-ით გამოწვეული ინფექცია ალბათ არსად არ წავა უახლოეს 2 თვეში ან 3 თვეში. კი, შეიძლება წელიწად ნახევარში ბევრად შესუსტეს, მაგრამ ხომ სადღაც იარსებებს, ხომ აუცილებლად ვიღაცას დაემართება, არა? ამიტომ თუ ეხლავე ეს სწორი განწყობა არ იქნება, მერწმუნეთ რა, აი ცოტა ფილოსოფიურად თუ შევხედავთ ამ ამბავს, ეს უფრო მძიმე შედეგებს მოიტანს ადამიანებთან ურთიერთობებში. ეხლა აქვე მე რომ არ დამავიწყდეს, წეღან ვაპირებდი ამის მას განსაკუთრებით განიცდიან COVID ინფიცირებული მეძუძური დედები თავიანთ მდგომარეობაში. ხო ბატონო, მე დაწუნებული ვიყავი მაპატეთ რომ დაგასწარეთ, მაგრამ თქვენ დროს ვსოგავ და ვცდილობ რომ არაფერი გამომჩეს. ძუძუთი კვებაზე მყოფ ბავშვებზე ხშირად ჩდება კითხვები, მე ვარ ასევე მედრომის ექიმიც, რომელიც პერიოდულად საშუალების ფარგლებში კიდე თხოვნა მექნება ასევე კოლეგებთან, რომ იმაზე მე სამწუხაროდ არასოდეს ნუ ავიღებთ და არც მე და არც სხვა ჩვენ თავზე, რასაც შეიძლება ჭირდებოდეს დამატებითი პერსონალური შეხვედრა პაციენტთან და ის მინიმალური რჩევა, რაც შეიძლება მივცეთ, ეხება მხოლოდ პირველადაც ტემპერატურის მართვას, პირველად ფაღარაც და რაღაც. ანუ ამაზე მეტად მე თვითონ ყველას მიმართავ თხოვნით და ასევე მედრუმში გაწევრიანებულ ჩვენი პაციენტების მშობლებს, რომ ისინი ზოგჯერ ძალიან არა აკადემიურ და ძალიან ცუდ რჩევებსაც აძლევენ ერთმანეთს, რომელმა რჩევებმა შეიძლება რაღაცა ძალიან ცუდ ფატალურ შედეგამდეც კი მიგვიყვანოს. ამიტომ ჩემი თხოვნა იქნება, რომ როცა რაღაცა ცდება უკვე ინტერნეტ პასუხებისა და ონლაინ კონსულტაციის თემას, აუცილებლად მიმართოთ ოჯახის ექიმს. რადგან ბევრი კითხვა შემხვდა მედრუმშიც და საკუთარ პერსონალურ ტელეფონზეც და მესენჯერშიც ამის შესახებ, აქვე გეტყვით, რომ თუ თქვენ ხართ მეძუძური დედა და ხართ COVID ინფიცირებული, თქვენ არ წყვეთ ძუძუთი კვებას. არავითარ შემთხვევაში თუ რა თქმა უნდა თქვენს ძალებს ეს პროცესი არ აღემატება. თუ თქვენ გაქვთ ძალიან მაღალი ტემპერატურა, თვითონ ხართ უძალოდ, ერთადერთი რაც შეიძლება გავაკეთოთ ეს არის რომ აბსოლუტურად სუფთა დამუშავებული ჰიგიენურად ხელით გამოიწველოთ რძე, გადაიტანოთ ბავშვის საწოვარა ბოთლში, ისე მისცეთ, მაგრამ თუ თქვენ შეგიძლიათ ხართ
შედარებით უსიმპტომო, არ გრძნობთ თავს სუსტად. ბავშვს თქვენი ყოველი ურთიერთობა ბავშვთან მისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ამ პროცესს ნუ გავაჩერებთ, ჩვეულებრივად, ოღონდ კიდევ მეტი სიფრთხილით დავიცვათ ჰიგიენური ნორმები, თუ ჩვენ დიდი ხანი ვართ იმ ტანსაცმელში, რომელშიც ვახველებდით, კიდევაც ვაცემინებდით, რა თქმა უნდა, ძუძუს მოწოვების ეს ხო ყოველთვის არ არის. ძუძუს მოწოვების წინ აუცილებლად გამოვიცვალოთ ეს ტანსაცმელი და ძუძუ მოვაწოვოთ აუცილებლად ისე. აუცილებლად დავამუშაოთ მერე ბავშვის ხელების სახე, რომლითაც ის ეხებოდა ჩვენს ხელს, ჩვენს ახალ ბავშვები ხელით გვეხებიან, რა თქმა უნდა, ძუძუთი კვების პროცესში და ამიტომ ეს ყველაფერი რომ თავიდან მაქსიმალურად ავიდიოთ, იქნება არ არის ხო ჯერ ჩვენი პატარა ინფიცირებული და არ არის აუცილებელი მერწმუნეთ რომ რახან დედა არის ინფიცირებული, აუცილებლად იქნეს მისი შვილიც ინფიცირებული. ამიტომ პირველი თხოვნა და რჩევა მექნებოდა რომ ძალიან გთხოვთ ამ პროცესს ნუ შეწყვეტთ, ოღონდ სწორად ჩაატარეთ, რა თქმა უნდა, ჰიგიენის ნორმებს ყოველთვის ისედაც იცავთ, ნუ მიიღებთ ამას შეურაცხყოფით, უბრალოდ თხოვნა მაქვს, რომ იყავით აუცილებლად ნიღბით და გამოვიცვალოთ ეს ტანსაცმელი ძუძუს წოვების წინ, ისე მოვაწოვოთ და მერე უკვე თვითონ ბავშვსაც გავუსუფთავოთ ტანსაცმელი, გამოვუცვალოთ კიდევაც თუ ჩვენთან ახლო შემხებლობაში იყო ეს ტანსაცმელი და დანარჩენი ჩვეულებრივად გრძელდება, არანაირი განსაკუთრებული პრობლემა ამაში არ არის. და მართვაში არ დაგავიწყდეთ კიდე რომ დიდი რაოდენობით სითხის მიღება, რომელ რაოდენობასაც აიტანს ბავშვი, ეს იქნება ჩვეულებრივი წყალი, ეს იქნება ასაკის მიხედვით ჩაი ასევე, ძალიან გთხოვს ზედმეტად ნუ გავერთობით, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით როგორი დამოკიდებულება აქვს ნებისმიერი ალერგენის მიმართ ჩვენი შვილის ორგანიზმს და ძალიან გართობა ეგრეთ წოდებული შოლოს მურაბით გაკეთებული ჩაით ან ციტრუსის დიდი ოდენობით გამოყენებით არ არის დამერწმუნეთ ეს სწორი, ჩვეულებრივი რუტინით გრძელდება ჩვენი ცხოვრება, რომელი ბავშვიც მოიხმარდა პროფილაქტიკური დოზით იყო თუ სამკურნალო დოზით, ეს არის სიტყვაზე D ვიტამინი, რომელიც ასევე აქვე მინდოდა მეთქვა, იმიტომ რომ ძალიან გავრცელებული თემაა და ძალიან ბევრი დაიწერა და ითქვა იმაზე, რომ D ვიტამინის რაღაც გარკვეული როლი ამაში აქვს, იმიტომ რომ ფილტვის ქსოვილის რეცეპტორები კარგად აღიქვამენ მას. ნუ შეიძლება ამაში არის, რა თქმა უნდა, რაღაც დოზით სიმართლის მაცვალი, იმიტომ რომ მოწოდებულ რეკომენდაციებში ძალიან ხშირად გაიჟღერა ამან. ეს არის უსაფრთხო ვიტამინი, მისი გამოყენება შედარებით უსაფრთხო გულისხმობ ახლა ჰიპერდოზირება არაფრის არ არის სასურველი და კარგი, მაგრამ მისი გამოყენება მინიმუმ პროფილაქტიკური დოზით არ იქნებოდა ურიგო, შეგიძლიათ ეს გამოიყენოთ, ასევე შეგიძლიათ გამოიყენოთ რომელიმე კონკრეტულ მედიკამენტს, არც საეთერო დრო და არც წესები არ ითვალისწინებს ამაზე კონკრეტულ სახელებს არაფერს არ ვლაპარაკობთ, უბრალოდ თქვენი ოჯახის ექიმებთან, თქვენ პირად პედიატრებთან შეთანხმებით შეგიძლიათ გამოიყენოთ რომელიმე ვიტამინის სხვა მულტივიტამინის სახით, თუ რა თქმა უნდა ხშირად მოავადე ან რამე სხვა ჩივილი გაგაჩნიათ, თავარი არის სწორი კვება, სითხის ადეკვატური და სწორი რაოდენობით მიღება, დაკვირვება ყველა დეტალზე, ეს იქნება ფაღარათის გამოვლენა, ეს იქნება ცხვირის სუნთქვის მკვეთრი გაძნელება, თავშივე დაუბრუნდები, ეს თუ გამოიხატება ქოშინით, სუნთქვის მკვეთრი გაძნელებით, ეს შეიძლება იყოს ჩვეულებრივი ვირუსული ინფექციით გამოწვეული, ან თუნდაც ალერგიული ფაქტორებით გამოწვეული ბრონქოსპაზმის სიტყვაზე, მაგრამ აუცილებლად უნდა იქნეს იდენტიფიცირებული, ეს იყო ამ სენსიბილიზაციის მაღალი რისკის გამო გამოწვეული ბრონქოსპაზმი, თუ გამოწვეული არის დაუშვათ კორონავირუსული ინფექციით. ამიტომ ასეთ შემთხვევებში, გართულებულ შემთხვევებში, უკიდურეს შემთხვევებში აუცილებლად ერთვება ექიმი. ყველა შემთხვევაში რეკავთ 112-ში მოდიან, ამოწმებენ, ყველას არ აქვს საშუალება სატურაციის შემოწმების, თანაც ბავშვები არ იძლევიან საშუალებას, რომ სწორად იქნეს გაზომილი ეს და ამიტომ პროფესიონალის დახმარება სჭირდებათ, იმიტომ რომ ისინი ახლა ჩვენს გემოზე არ გაგვიჩერებენ არც თითს, არც სწორად აღიქვამენ, ჩვენ შეიძლება სწორად ვერ აღვიქვათ, ზუსტად სად მოედო სატურაციის თითის ესეთი პატარა პორტატული აპარატი, ამის იმედზე ნუ ვიქნებით, უბრალოდ ამის ქვა მინდოდა ქაუტონანა, თუ ვატყობთ, რომ ჩვენ შვილს სუნთქვა გაუძნელდება, აუცილებლად ვთავთ პროფესიონალს ამ საქმეში. ეს იქნებოდა ჩემი პირველადი ძირითადი რჩევები, რასაც მინდა ჩემს მშობლებს და თქვენს მაყურებელს და მსმენელს ვესაუბრო. დიდი მადლობა ქალბატონო ლალი, ძალიან ამომწურავად უპასუხეთ კითხვებს და მე ვფიქრობ, რომ მაყურებლისთვის და მშობლებისთვის იყო ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციები, რაც ჩვენს ეთერში გაჟღერდა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს იყო სპეციალური საინფორმაციო გამოშვება ანტიკოვიდი, რომელიც თბილისის სტუდიასთან ერთად მოამზადა ტელერადიო კომპანია ოდიშმა. იმ შემთხვევაში თუ გაქვთ კითხვები და გსურთ ამ კითხვებზე პასუხების მიღება, გთხოვთ გამოაგზავნოთ კითხვები ჩვენს ოფიციალურ გვერდზე www.facebook.com ოდიში TV ან დარეკოთ ტელეფონის ნომერზე 5955155. ნახვამდის.
ტელერადიო კომპანია ოდიში მასუხობ კითხვებზე, ისევე როგორც ტელეკომპანია ბორჯომი გაძლევს გამოხატვის საშუალებას, ისევე როგორც მეცხრე არხი გიჩვენებს პროვალფეროვნებას, ისევე როგორც წარმოგიდგენთ ყველა მხარეს, ისევე როგორც მეცხრე დამღა ვარკვევთ დეტალებს, ისევე როგორც ტელეკომპანია რიონი იყვებით ახალ და საჭირო ამბებს, ისევე როგორც გარდეული ტვინი გითარგმნით, ისევე როგორც TV25 პოულობ ფაქტებს თქვენი ინფორმირებისთვის, სწორედ ისე როგორც იმერვიზია გიჩვენებს გზას, ისევე როგორც ტელეკომპანია გურჯაანი ვაშუქებს თქვენს პრობლემებს და თქვენს მიღწევებს, ისევე როგორც თანამგზავრი არ გტოვებთ პრობლემებთან, ისევე როგორც ტელეკომპანია დია ვაანალიზებთ საჭირო თემებს, ისევე როგორც ნეგატივი მუშაობთ მიუკერძოებლად, ისე როგორც ფრიალეთი გაერთიანებთ ძალებს თქვენთვის, ისევე როგორც აქტივი, რადგან არ აქვს მნიშვნელობა ვინ ხარ, ვის ემხრობი, ან რომელ რეგიონში ცხოვრობ. რეგიონული ტელევიზიები ყველგან და ყოველთვის მუშაობთ თქვენი ოჯახის უსაფრთხოებისთვის, საქართველოსთვის.